Matrēs. Zaļā saite ar čempionātu klubu spēlētājiem un Edmartā saintereso novācijā. Taupīgs ir es, čo es zagādojumās dāb. Bērma Martā arī Cisro. Dāhrītēs, bērī dāhrītēs, pirveļi parlamenti. Zī pirveļi parlamenti, vai Martā ir ērī savu pēc to. Nācīlis visi horā. Aglumi es kaut kādā. Kāgi tīpē bija jūklēnda? Dāhrītēs, vai Martā dāhrītēs. Uzdevot, kas ir sāģē Košmārī, ko visu periodi, da izsēdāmjēne bija cita, man tāda tanametrovē bija arī nekā kāpētīšēba naudīlāt armīnā. Zrāgāzā stilistūrā dāds uzsnaurījais uzdēstris konstitūcijā bagrā. Nu, va to rūlī, ko rūkā dāhēdo, tīm druindēļi Eiropuli konstitūcijā bīs. Ko, šēdārēmā, vārta cīkā tātu būlī, nu, mēmārts hēnē bīku, ne, tātā. Pirvēlī kāli arčēvūlī parlamentāri. Svātā šoris, kēdē, rūsātien samušautē bīgas, ingliši tūrāps dēļu, omī, kur rūsātien samušautē, šis taubē bībzo, ne, tā. Kārgi, dzām bevri novatorulī šētānīlī arīs. Tukēs mēdī, arāvis ar gāks. Mēm, kīd ir bītopāši, kā mūķēvi, tukē ir, vai tukē no pretenzija gāktro. Īm taubis, īm intelektuālūlī elitīs, mēm, kīd ir bīro hārt trevandēlī polīmēntis. Arē, būt sēmūlā. Martlāts, bevri rām, guāk gāsakētēbēlī, māk vienmārtulēbēt, pirolēši gānātlēbīs kūt Ceirā kētkuis gāma urcēlēbēlī sazogādēbēlās atāpūdzundā, mašīn stūlī ir kojas ambaudīt. Dres, ūkvē kvēlā ožākši arīs rāgāt elektronulī sašuēlēbā televizortan ērtāt. Patālūrā tāk, tu kvēlās. Rodicāts, kā kūtsa šolokāšu uzēvu laparakovīt, ukē mohūci īkoda, ukē zānīs ete asakši īkoda, ვინ გითხრა თქვენი და ყოფვა უნდა მაგის გვარი ვინ გითხრა თქვენი და ყოფვა უნდა ანუ აი როგორ ქონდა ეს შიში როგორ ქონდა რომ აი ამ ადამიანზე ლაპარაკი რო ცუდეთ ანუ სულ წონად უნდა ჩათვლილიყო და აი ესე გაუღმართებული შემოტრიალებული ეს ამბავი და ძალიან ცუდი მემკვიდრეობა ხა ეს ტერორი ხო მიხეილ ჯავახიშვილი 37-ში იყო აი ეს ნაღების მოხდის ბოლო ეტაპი ხო ასე ვთქვა და მიხეილ ჯავახიშვილი რომელსაც ჟინვალის წასავის მოწამლას აპირებდნენ ჩვენი ერთ-ერთი აი რაღაც მოწინავე მოაზროვნე მიხეილ ჯავახიშვილი მარტო კარგი პროზაიკოსი კი არ იყო ალბათ საუკეთესო პროზაიკოსიც ხო არამედ იყო ძალიან კარგი პუბლიცისტი თანამედროვე ფიგურა პროდასავლური პროევროპელი აი რაღაც სამაგალითო ფიგურა იყო რომელიც აი ესე წამებით მოკლეს ხო ფაქტიურად და მიხეილ ჯავახიშვილი ციტატა დღეს Facebook-ზე და გააზიარა ამერიკის საელჩო. Და ძალიან მესიამ უნდა სხვათა შორის. ძალიან მესიამ უნდა. შეიძლება პროვინციული რაღაცა გჭირდეს, მაგრამ რა გიერო იქ იციან. იციან და ჩვენი ქვეყნის მეგობრობა ეგ არის. ჩვენ ქვეყნის მეგობრები არიან. ჩვენ სუვერენიტეტს პატივცემენ, ტერიტორიულ მთლიანობას გვეხმარებიან. დანარჩენი ახლა ჩვენს ნაცვლად არაფერს გააკეთებენ. დანარჩენ ჩვენ უნდა გავაკეთოთ როგორც ერმა როგორც სახელმწიფო უნდა შევდგეთ და ერთობა უნდა ვაჩვენოთ, ხო? წერსაც და მოყვარს. აი მართა კარგი იყავით დღესა და მე მართა ვფიქრობ, რომ აი თქვენს მეტი არავის არ დაუფიქსირებია საჯაროდ, რომ ჩვენი ისტორია სერიოზული აი ეს იოგი კანდელაკი მინდა აქვე დავაფიქსირო, რომ არის მოთავე აი ამ ინიციატივების და ძალიან აქტიურობს ყოველთვის და ძალიან მეგობრობს თან, ძალიან კარგი სამეგობრო წრეყავს, მათ შორის პროფესორები ერთ-ერთი მაგალითად არის ბექა კობახიძე, ოქსფორდის PhD, რომელიც ილია უნივერსიტეტის პროფესორი ამავე დროს და ამ თემაზე ძალიან ბევრს მუშაობს. ირაკლი ხვადაგიანი, გავრილოვის ღამეს ერთ-ერთი დაკავებული პირი, რომელიც იცით ხო, ირაკლი, რომელიც ამაზე ძალიან ბევრი, შეიძლება ბევრი გამომრჩეს, მაგრამ ეს არის წრე ჩვენი ახალგაზრდა მეცნიერების, რომლებიც ამუშავებენ ამ თემას და სტუდენტებს, ახალგაზრდა თაობას ამ ცოდნას გადასცემენ და ძალიან კარგია ეს კარგი საქმე. ეს ხო ინიციატივებით არის ეს და სახელმწიფო პროგრამა უნდა იყოს. მე მართა ეგ უცბელად გეუბნებით, აი არ ვიცი ახლა მე შარშან წინ უნივერსიტეტში მიმიწვიეს იმისი რა ქვია გრიგოლ ლორთქიფანიძის წიგნის ის იყო გამხილვა და ღენიური ადამიანი იყო განათლების უკანასკნელი მინისტრი იყო ადრე თავდაც მინისტრიც იყო ფენომენალური ისა კიცი აი ძალიან დიდი მასშტაბის ქართველი იყო არავინ არის ის თითქმის აი მისი იდეა იყო ის დაპატიმრებული ყავდა თან იმებს ჩეკაში და წერილი ვისერა იმას
Kalini Rui, Hronzi Berikats, Machina, also Texas is constituted sisters, Kalin, Magada, Xenos, Stalins, Etat Gruzika, fantastic Kivish, don't get Pishki to the Stalin, Rutsaikit, almost the work where the end is a relief. Rutsaik, the Gagis, the Amomikwan, the Butikit, and Aikwan, Stalin Tana, Otsatian is our body conda. Mayor address was Stalin is his Chaido. Როგორც ამკაც იდეა იყო, რომ საბჭოთა კავშირის კონსტიტუციაში, რომ ყველა რესპუბლიკას გასვლის უფლება აქვს. ხო, ნუ ფიქტიური ჩანაწერი, გასვლის უფლება აქვს. ხო, მიცა საბჭოთა კავშირის იყო, ისე უნდა გასვლის უფლება. მაგი არ გამოვიყენებ ჩვენ 90 წელს და 91 წელს და რა არის ის ლორდკიპაიზე, ფანტასტიკური ის იყო, ინფორმაცია და ატვირთული ადამიანი, ეგეთები იყო. ხო, ინფორმაციის გავრცელება ძალიან გვჭირდება ჩვენ ახალგაზრდა თაობისთვის და ყველა თაობისთვის პრინციპში და ჩვენ უნდა ვიცოდეთ საკუთარი ისტორია პირველ რიგში. იმისთვის რომ წინ გავიხედოთ და სხვათაშე ბაბატეა რა ოთარი ხა თქვენ არ ვიცი არ შეიძლება რომ ეს არ იცოდეთ, მაგრამ ხალხმა მინდა იცოდეს. ვინც ოდნავი განათლებით გამოირჩევა ამერიკაში, ყველა მიცის აი დამაარსებელი და ამფუძნებელი მამების ბიოგრაფიები და წიგნები. ყველა პრეზიდენტის გვარს ჩამოგვიწვიან რომ მოყვა. ყველა მიცის და მე-19, ესა ბოდიში მე-18 საუკუნის ბოლო 25 წელი იყო ამერიკის წელი. და 3.5 მილიონი კაცი ცხოვრობდა, რაც დღესაა საქართველოში. იმდენი იყვნენ, უგანათლებული ტიპები იყვნენ, ახალგაზრდებიც იყვნენ, შუასაგისა და თავისუფლების ქარტია ფაქტიურად მათადეს ადამიანის უფლებათა დეკლარაცია მათი მოგონილი არის და აი იქ თუ იცი სისტემა რომელიც შექმნეს დღემდე არის ყველაზე წარმატებული. მუშაობს და ყველაზე წარმატებული. ჩვენც ესე აი ახალგაზრდობას უნდა გავზარდოთ ესე და აი მერიდება რომ ვისაუბროთ ისე არავინ არ იცის ჩვენი ისტორია. ძირითადად ლეგენდები და ზღაპრებით გვაქვს გამოტანილი დავი და როული იყო ეს თქვენი ეს იდეა რომ ოფიციალურად ესე ვთქვა შეუდგათ ქართული რეალური ისტორიოგრაფიის დადებას კარგია მისასალმებელი ახლა არა მგონია შხენკელია თუ არ ავსდები ეს განათლების მინისტრი ექვთიმე თაყაიშვილი ხარ რა უთხრები ძინა არა ნუ ეგ ხო მართლა ანუ მე ხა აი ზატო მოიყვანე ეს მაგალითი როგორ შეიძლება რაიმე ფასეული განათლებასთან კავშირში ასევე არის ეთიკა, ღირსება, მორალი. როგორ შეიძლება ეხა პირდაპირ ეთერში რომ ეპირფერება და ელაკუცება ბატონს, იმან რა უნდა ასწავლოს მომავალთაობას. მაგრამ აპატეთ ეხა ყველანაირი მის გარეშე ამას 16 თაყვში რო ხარ და მე ის რო ახსენებს რომ ის დაგავიწყდაო რო გითხარიო რომ ნაცებმა რო აჩეხეს და მე რო დავრგეო ის ანუ იმასაც მოთხოვნილება აქვს ამ პირფერობის და გაახსენა ანუ წინასწარ ქონდა დამეცადინები რომ ის 16-ს დაუძახებდა და ეს ნასიამუნები იქნებოდა და ვინც ეხა თქვენ გამოსტილი ადამიანი ხართ ის პირი ვინც ახალისებს პირფერობას ის ხო განცირული არის არმატურისთვის, ხო? ანუ იმას ხო ვერავინ სიმართლეს რა ხდება. ეხა აქ ევროპარლამენტში რაც დაემართათ. ევროპარლამენტში რო თავს ლაფი გაეცა. აბანზნენ მაგრამ. ხო გაბაზე მაგრამ. ამ ეს ამბავ ვინმე მიუტანა? რას ეტყოდნენ? კარგად არის აქ ბატონობიძინა ეს ოპოზიცია იტყუებაო. ხო იმიტომ ეუბნებიან რომ აი თქვენ ხართ ბრძენი ბატონობიძინა, თქვენ ვერავინ შეგეთ, თქვენ მოიგებთ ეუბნებიან. რას მოიგებს? მოგები რა შეეძლოს? პროპორციულ არ შეგს უკან წაიღებ და. ერთი გამხდარი ქალბატონი ილია ჭავჭავაძე სადარებდა. ნუ ხო, ეგ აი ეს არის სამარცხვი, ნო მართლა და იმის მანიშნებელიც არის რაღაც ბოლო ჟამის მართლობა არის. ეს არ შეიძლება შეუძლებელი ისეთი მორალური კრიზისია ახლა. რომ აი ეს ყველას გულიერევა მე მგონი ბოდიში ეხა ძალიან ისე გამომივიდა აღწერა, მაგრამ ეს არ შეიძლება იყოს ჯანსაღი ადამიანისთვის მოსაწონი და მისაღები, პირფერობა, მლიქნელობა და ეს ბატონისადმი უპირობო მორჩილება. ამიტომ ეს რომ დასრულდება, ამის ყველა წინაპირობა სახეზე გვაქვს და ეს მაჟორიტარებზე შეთანხმება იქნება ამის საინტერესებს. აი თქვენ მართა აი გოცფელდად გეუნებით აი ხო მოდელი რა იქნება მომავალში ახლა ნუ არ ვიცი, ნუ არჩევნებში მე მგონი მართა წააგებენ კოცები. მე არ ვიცი მათი ბედი როგორ განვითარდება, შეიძლება, არ ვიცი, შეიძლება 20% ან 30% აიღონ და აი მე თქვენ როგორ წარმოგიდგენთ, შემდგომ ისინი დაიშლებიან თუ გადაშკაფდებიან? ჩემი ანუ ჩემი წარმოდგენით ეხლა როგორ შეიძლება პროგნოზები გაგიდგა. პირველი, რაც შემიძლია, რაშიც დარწმუნებული ვარ, ეხლა გამორიცხვა არაფრის შეიძლება და ყველა სცენარი უნდა იცოდე, მაგრამ რაშიც ასე თუ ის რამდენადაც შეიძლება დარწმუნებული იყო, ეს დარწმუნებული ვარ, რომ წააგებენ, იმიტომ რომ აქ ნებისმიერი სოციოლოგიური კვლევით დაახლოებით 55-60
25-ზე არის აი ეს ოთარ შეგაგებებთ რა უკაცრავად 10% უჭერს თბილისში. თბილისია კლიმატის შემქმნელი. 10%-ია ქოცების მომხრედა, ნუ დამთავრებული ამათი. თბილისში გავრილოვის ღამემ წერტილი დაუსვა. გავრილოვის ღამეს ეხლა რა დააგლახეს ის. ხო, თვალები, მაგ გომურსო თვალი გამოთხარეს ეხლა იყო. მაგრამ ეს მასაა კაცო იმ. არა, ეს ხო რაღაც სიმბოლო. ფილარმონიამდეს დიე, ფადეს დიე სემპენე. სპონტანურად გამოსულ ადამიანებს, რომელსაც იმ ჩვენ ახლა საუბრობთ ოკუპაციის დღეზე, ხო? იმ ადგილიდან ახლა პატარა მას გავიხსენებ რა. სახლში ვიყავით, პატარები ვართ, მე ვარ დაახლოებით, მე დაახლოებით არა 7 წლის და ჩემი და არის 5 წლის, დედა ჩემი, მე და ჩემი და ვართ, ტელევიზორს უყურებთ. ზვიად გამსახურდია, აცხადებს საქართველოს დამოუკიდებლობას. დედა ჩემმა ორი ციგნი გვაჩუქა, ერთნაირი ციგნები მე და ჩემ და 9 აპრილზე იყო ციგნი. დაგვიწერა, გილოცავთ საქართველოს, ეს არის სამახსოვრო ციგნი, რომელიც მაგ შენახული და ტიროდა. ეს კადრები ნანახი მაგ. იმ ადგილას გავრილოვი რო და დავინახე, ხო? ეს ხო სიმბოლურიც იყო. გარდა იმისა, რომ სახელმწიფოს შეურაცხყოფა ყველა დავით. ამაზე გარეთ ხალხი რო გამოვიდა, პარტიული ნიშნით კი არ გამოვიდა. მართლა აღშფოთებული თან ეს გავრილოვი იმ მამაჩემისგან მესმოდა სულ ყიფიანს რო ეს რაღაც გავრილოვი სასტავში არ სამდა თუ რაღაც ამბავი რო იყო. ეს იყო ისეთი ტიპის ნაბიჯი, რომელიც ქართულ მოსლემამ გარდა და მე ივანიშვილმა, ივანიშვილის ინტერვიუ რო ვნახე ამაზე. დიდი ამბავიო, მანამდეც ჩამოდიოდნენო URS-ებიო მაღაზიაო და ხმა არ ამოგიღიათო. ანუ მანამდეც შეურაცხყოფას გაყენებდითო. როგორც მანამდე იქმენდითო, ის უნდა მოითმინოთო და ასეთ შეურაცხყოფას ქართველი ხალხი არაპატიებს. ერთი პარტია და ორ პარტიაზე აქ არ ლაპარაკი. სხვაში რა მეკვეს ოთარ, ახლა იურისტი ხარ და შეიძლება არც უნდა გეუნებოდეთ, იურისტები მოზომილები ხართ. აი როგორ ზდებით აი ყობახიძესთან? ის კომახიძე, მეტ უკითხა პერსონა ნო გრატა თუ და გამოცხადეს. Ну, ჩვენ აი შემიყვისიც, აი შეფერე. აი ან ტერმინი რომელიც გიგამ დაამკვიდრა, ივანიშვილის სამარცხვინო კლოუნები. ესე მართლა აი ეს აი ამათ გადაიქცნენ. არიან ამ სამარცხვინო კლოუნებში მეტად სამარცხვინოები და ნაკლებად, მაგრამ კლოუნები არიან ყველანი. ეს რაღაც სპექტაკლი პროპორციულით ჩაგდების, ვინც გაითამაშა. ამაზე ხელი ვინც მოაწერა. ეს ხალხი მე რო უტიფრად გვიმკიცებდნენ რომ აი ვითომ აჯანყა და ხუნდაძე და ბერაია. მე დებატებში რო დასნენ. ნახეთ ხო? იმედზე ერთმანეთს რო ედა. ანუ ეს ხო აი მართლა კლოუნადა, მონებს ზოგი ზოგი მონას. მონას არჩევანი არ ქონდა. ამ ხალხს არჩევანი აქვს და ნებაყოფლობით არიან ამ ცირკში, ჩუგოშვილი და ვიღაცები ხო წავიდნენ. თქვენს რომ აი აღარ გვინდა რა, ამოვიდა ყელში და თქვენს რომ აი მოდი აი ამ რაღაცას რა თქმა უნდა, მაგრამ აი ამ ყველაფრის მერე ვინც დაარჩა და კიდე კლოუნად თამაშობს ამ ივანიშვილის ცირკში, იმას პოლიტიკური თავმოყარეობა არ აქვს. ეხლა რაც შეიძლება ერთად ძდომას. ჩვენ ხო პასუხისმგებლობა გვაქვს მართლა საზოგადოების წინაშე. ამიტომ ჩვენი ვალი არის საერთაშორისო მედიატორების შუამავლობით რო არის შეგეძლო დაგეთქვათ უკაცრავად რა აი მაკაცის გარდა ყველასთან დაუძლებით. აი მაკაცი უნდა მოიკვეთო საერთოდ. Ну, ჩემი აზრით პოლიტიკური ისე უნდა პარლამენტის საზოგადოება. ჩვენ გინახავთ ბევრი მთავრობა და აი პოლიტიკოსები რომლებიც მოდიან და მიდიან. ივანიშვილის წასვლის შემდეგ რომელი გესახებათ ქართულ პოლიტიკაში რომ დარჩეს? არ ვიცი, ეს მართა უნდა. მართლა სახელდაკარგული ფიგურები და ესე აი დოქსოპულოს პერსონაჟი რომელიც არის იმ ცნობილ ნაწარმოებში. არის ეს ფიგურები რომლებიც არაფერს არ წარმოადგენენ, ბატონო ბიძინას იქეთ, მათი ანუ არც მანამდე წარმოადგენდნენ არავის. აი ხა ერთ-ერთი ის მაგალითი მინდა მოვიყონ. კერაფერს ვერ შე იმ კაც პიროვნულად. აი შინაგან საქმეთა მინისტრი რომ იყო, ჭიკაიძე. ჭიკაიძე იყო მინისტრი, მანამდე იყო რაღაცა პოლიციის უფროსი, დანიშნეს მინისტრად, ახლა არის თავისი დაცვის უფროსი, ვინც იყო მინისტრობისას. იმის მოადგილეა. აა, ასე. ხდებით ანუ, ხდებით ხო ანუ, ეს ანუ არაფრიდან, არაფრიდან რო უცებ რაღაცა ხდები. მე ისე არაფერი ხდები და არაფერი ანუ მის ბიოგრაფია, მოსა არაფერი შეუქმნია, ამიტომ არ შეიძლება მინისტრად წეგან საუბრობდით, ვახსენეთ. ხა კორონავირუსის ამბავია, სერიოზული ამბავია, გამოწვევა ბევრისთვის. ეხლა სოფლიო ჯანეთის ორგანიზაციის ანგარიშებს თუ გადაავლებთ, თვას ნახავთ, რომ ძალიან ძიმე პროგნოზები კეთდება და ჩვენთან თუ შემოვა, ამას ჭირდება კარგი მენეჯერი, ვინც ეს სისტემა უნდა მართოს. პირველად ჯანდაცვის პროფილაქტიკური სისტემა და შემდგომ სამკურნალოს. ვინ უნდა მართოს? ვინ არის მენეჯერი? ვინ დაიგო სადა? რამე გამოცდილება აქვს მენეჯმენტის? რამე სერიოზული საქმე უმართია? რამე პერსონალის მართვა იცის? აი, ჯერ სამდენიმე მილიარდი ხომ იბარებული გვაქვს?
ერთ-ერთი მაგალითია, არც იმას ვერჩი პიროვნულად არაფერს. პიროვნულად ვისაც ვერჩი პოლიტიკურად ოღონდ რა თქმა უნდა, არის ივანიშვილი, რომელმაც აი ეს უმახინჯესი სისტემა შემოგთავაზა, სადაც მისი მარიონეტები ხომ ძლევა მიდის, მოხსნიან თუ არა პრემიერ-მინისტრს. თქვენ წარმოგიდგენიათ საპარლამენტო რესპუბლიკაში მსჯელობდნენ ვინ მოხსნის, ვინ გაუშვებს და გააგდებს პირველ პირს. როგორ შეიძლება პრემიერ-მინისტრი გაყური ამ სისტემას? ამას იმიტომ ის თავისი სამზარეულოდან ამ თავიანთი მარიონეტების და ამ კლოუნების მეშვეობით მართლა პროფანაცია მოხდა ყველაფრის. მართლა დევალვაცია ხდება ხელისუფლების. კი, ეგრე არის. ეს ძალიან საშიშია, იცი? და ეს საზოგადო ქაოსის წინაპირობაა ეს. იმიტომ რომ ხელისუფლება და სახელმწიფო ჩვენ გვჭირდება იმისთვის რომ იყოს წესრიგი, მეტნაკლები რომ მოქალაქეები დაცულად გრძნობდნენ თავს. მოქალაქეების საკუთრება იყოს დაცული, გადაوادგილდებოდნენ თუ საფრთხე. რაღაც არბიტრი ყავდეს დამოუკიდებელი და ამ კაც წარმოუდგენია რომ უნდა იყოს თავისი ბოსტანი რომელშიც ხეს მოთხლის გადადგავს, იქ მოხსნის მინის დანიშნავს, იქ დაპირდება გადააგდებს, მაგრამ როგორც ცნობილი გამოთქმა, ხო, მოთმინების ფიალა ქართველებს გვაქვს ძალიან კარგი ესეთი გამოთქმა. ეს ფიალა ისება და ბოლო წვეთი და დამთავრებულია ხელისუფლება, რომელიც ავტორიტარული რეჟიმები, რომელიც რაღაც მახინჯი ფორმებით ქვეყნებს მართავენ, ეკონომიკურ ზრდას მაინც დებენ, რომელიც რაღაცა ლეგიტიმაციის წყარო ხდება მათი, რომ აი ქვეყანა წინ მიმყავს და ამიტომ მაცალეთ და ამ კაც ეს კაცი დასაკეთებს. ბოლო ჩემთვის აი ხა ბოლო ინტერვიუ არის საზღვრელი რა, ხა მანამდე ამდენჯერ მოატყუა ხარ. ბოლო ინტერვიუში თქვა, რომ შემდეგი 20 წლის მანძილზე ჩვენ არაფერს არ უნდა ველოდოთ ოპტიმიストურს, წადით საქვეყნიდან. ჩამოდით საბერძნეთიდან, ახალ პასპორტს გაგიკეთებთ, წადით შვედეთშიო, წადით გერმანიაში, თურქეთ და იმის მაგივრათო, საბერძნეთის მაგივრათ დიდერ ქვეყნებს წადითო. ეგ არის ხო საქართველოს მომავალი? მაგაც ესე წარმოუდგენია, ხო? ანაკლიის სპორტი რატო გააჩერა, რატო გააფუჭა? ევროპარლამენტარებმა ჩადეს ერთ-ერთი შესწორება ტექსში, რომ ანაკლიის სპორტს ხარს უჭერთ და მიდით აბა თქვენ იცით. ჩააგდეს. რო კითხო? ისე რომ კითხო, გეტყვის რომ გვინდა ჩვენ ანაკლიის როგორი ხო? იმის გამო რომ ივანიშვილს რაღაც არ უნდა, ამიტომ ჩვენი ქვეყნის მომავალს უგულისაფრთხოს, ოღონდ ქართული ხალხი არის საბოლოო ჯამში უზენაესი მსაჯული ამ დემოკრატიულ წყობაში. აი მე ხაჩო ზაკარგია დღეს რა ოკუპაციის დღე რო არის ხალხა პატეოსნად გევნებით გულწრფელად. აი მიხეილ სააკაშვილი ხომ ნოემბერში მოვიდა 2003 წელს და აღარ მახსოვს 16 თუ 17 იანვარი იყო 2003 წელსა და გელა გურასპაშვილი ყავდა და საინტერესო ბიჭი გამგონებელი არის. აი ეს არის რა ქვია, ნუ ყოველ შემთხვევაში სხვაჭერ თავისუფალი ჭადრაკის ერთ-ერთი ავტორთაგანი გახლავთ. და იყო ქარტიაში მიშასთან ერთად. და ჩემთან ეთერში გამოვიდა და ძალიან კარგი სქემა შესთავაზა, ნუ მაშინ მიშას, ნუ ჯერ იურიდიულად ესე თქვა გამყარებული არისო და ხუტონი ჰესის დამთავრებასო უნდა 85% იყო. მთავარი არის ეს რკინა ბეტონის საქმეები იყო დამთავრებული და 70-დან 80 მილიონ დოლარამდე უნდა და ჩვენ ავიღოთო სახელმწიფო მაიყოსო მისი მშენებლობა და ეს რა ქვია, ნუ ტარიფით შემდგომში გამოვკითხოთო. გენიალურად მარტივი ის იყო რა წინადადება. ნუ არ ვიცი მაშინ ნუ მიშას არც აინტერესებდა მაგ დროს და მერე დაიწყეს, მერე მიიძინეს, მაგრამ 2000 თოიმას რა ქვია 12 წლის გასაფხულზე კიდევ გამოვიდა ჩემთან ეს გელა და თქვა რომ გავაკეთოთ ხუდონი ჰესიო. აი თქვენც მინდა ეს რომ იცოდეთ ოთა რომ აი თქვენი მართლობის დროსაც კი რუსეთიდან შემოქონდა ელექტროენერგია. თაღლითური სქემები იყო ყველაფერი, რუსეთი იყო კორუფციის ისაა ცენტრი და ეხლაც 56% ხანისხა მითუმეტეს შემოდგომიდან მოყოლებული თებერვლამდე და მარტამდეც კი რუსეთის დენზებ ზივარ. თან ეძახით ოკუპანტს და თან რუსეთის დენზებ ზივარ და მე ზღაჭი ბიზნესსაც აქ ყავდა ეთერში ამ მაგიდაზე მოწმეა მეორეა ამის. მე შევთავაზე, რადაც არ უნდა დაგვიჯდეს ხუდონი გესი გავაკეთოთ, იქ 60-მდე ოჯახია, მაგენით ზღვის პირას გადავიყვანოთ, წავახალისოთ ყველაფერი და გავაკეთოთ რომ რუსეთის იმაზე ბაზარზე არ ვიყოთ მიბული მეთქი. გეთანხმებით, ანუ რუსეთისგან ენერგო დამოუკიდებლობა არის უმნიშვნელოვანესი. მარტო ეს არა, სხვათაშორის მე მინდა ეს თქვენც იცოდეთ, თოთარ იცით. ეს ცნობილი არის ფაოს დაჟინებული მოთხოვნა იყო რომ 60% მაინც ხორბლის მარაგი თქვენ აწარმოეთ.
ჩვენ ის თლიანად ჩრდილო კავკასიის ხორბლის იმაზე ვართ დამოკიდებული. მო გააზვირეს რუსებმა ხორბალი. აი ესეც, აი ესეთი რაც უფრო მეტად დამოუკიდებლები ვიქნებით, აი ამ მსხვილი მომწოდებლებისაგან სახელმწიფო ესა მეტი არაფერი არა და გასაკეთებელი. ეგ რა ამათ გაზპრომთან კონტრაქტის გაგვიუარეს ეს, პირობები გაგვიუარეს ეს. მე ეს სატრანსპორტო ჰაბის, ეს ჰაბი და ჰაბი რო ეს არის ას ნიშნავს. რეგიონში რო ვიყოთ ჩვენ ცენტრი, ხო? ჩვენ ეს ბუნებრივად რაც გვაქვს, ის უნდა გამოვიყენოთ. გამოსახენებელი იყო ანაკლია რა თუ ამას. ანაკლიას, ანაკლიად რო ერთი წამით გვერდზე გადავდოთ. ეხლა უკვე დასრულებული უნდა იყოს ავტობანი. ანუ ახლა უკვე თბილისიდან ბათუმში უნდა ჩავიდე და ეს ვერ მოაბეს, ამას ვერ მოაბეს თავი. რკინიგზა ასევე სწრაფად მატარებული. ესეც გააფუჭეს ის მოგებაზე მყოფი კომპანია, გადაიყვანეს წაგებაზე. თლიანად ეს საპატიო ფონდი, რომელიც კორუფციის ბუდე აქტივისტები და საქმეების ადგილად გადააქციეს. ჩვენ იმდენი გამოწვევა, ხა რო ლაპარაკობ, ივანიშვილის გაშვება. ივანიშვილის გაშვება არის უნიშნელოვანი ეროვნული ამოცანა, მაგრამ თავარი მერეა, რა უნდა გავაკეთოთ? აი მერე უნდა ავაშეროთ მაგა დემოკრატიული ქვეყანა და დემოკრატიული ფეხზე დამდგარი დისკუსიების დონეზე უნდა ხდებოდეს ეს და გულწრფელი ვარა. შეიძლება რომ რუსეთის დენზე ვიყო დამოკიდებული. არ არის სწორი დაუშვებელი. მეცაც გეტყვი, თუკი ჩვენ ხუდონი გვექნა დამიჯერეთ ყველაზე ჰიგიენური და ესე ვთქვა და ჰიგიენური რაც ვიძახი, აი საბინაო კომაში რა ქვია ჯანგბადის მაქსიმალური რაოდენობა არის იქ, სადაც ელექტრო ისენია გასქურებია, გასქურებია და ქურები რა. სხვა შორის გდანში გააკეთეს ექსპერიმენტის სახით 80-იან წლებში და მუხიანში. დენის ისენია რა, კერძის მოსამზადებელი და ჰიგიენურია მთელ ევროპაში, ლიდერებში ესეა. გაზის ქურას აღარ ხმარობენ და ეს გაზის, გაზის დამოკიდებული ვართ ამ აზერბაიჯანზე. თან ხა ეს კალორიულობას დაბალია, ყველაფერზე საფიქრალია და იმდენი სამუშაო, მე ვაბატეთ რა, ხა შეიძლება სხვანაირად გამოჩნდე, მაგრამ იმ ლეიბორისტებთან რო ზიხარ და აღარ მოძო საათობით რო ზიხარ ის გაინაწილეთ ფუნქციები ყველამ, ყველამ სხვადასხვა მიმართულებებით უკვე უნდა იდოს ის. თავარი რაც არის, მე ამ შეხვედრებიდან გამომდინარე, მინდა საზოგადოებას უთხრა. ზაფხულიდან ხო უნდა იაროთ ხალხში. კონკრეტიკა საჭიროა. ყველა შეხვედრა არის შედეგიანი და არც ერთ შეხვედრას კი, არც ერთი შეხვედრა ყოფილა რომ რამეზე ვერ შევთანხმებულიყავით, ან აქ ხო კომპრომისების სამბავია, ბევრი ინტერესია და საკმაყოფილებელი, განსაკუთრებით გუმართებს შედარებით დიდ ოპოზიციურ პარტიებს რომ სხვებს რაღაცები დაუთმოთ და მოკლედ ცოტა მესმის ასევე ყველასი რომ ნელამილის პროცესი, თუმცა ყველა შეხვედრა არის შედეგიანი და კიდევ წინ მივდივართ. ანუ არც ერთ შეხვედრას ყოფილა რომ ერთი რეგიონი ადგილას დაურჩენილიყავით, ან რამეზე ვერ შეთანხმებულიყავით. ამიტომ ამ ხრივ ყველაფერი კარგად მიდის. ამ ეტაპზე რა ფაქტნას მე გამიხარდება, თოე კონკრეტული იცი და პროექტები უნდა იდოს რა, იცი? უკვე ყარებადება თბილისსაც შეეხება. ასევე რეგიონებზეც მალე გადავალთ, უკვე კონტურები პრინციპში ყველგან გამოკვეთილია. მე ძალიან מחარებს ის რომ ერთსულოვნება არის იმაში რომ ჩვენ ივანიშვილი დავამარცხოთ და ეს რაც გაერთიანება თქვენ ძალიან კარგად გესმით და მაყურებელსაც ავუხსნი რომ ეს გაერთიანება რას ერთი იდეის გარშემო კი არ არის რომ ჩვენ თქვა გვინდა ესეთი ჯანდაცვა სხვანაირი განათლება ან სხვა ეს მომდევნო დისკუსიის თემაა როდესაც ივანიშვილს დავამარცხებთ გვინდა რომ მანამდე შევქმნათ ერთიანი მოდელი მარცხაჯულების სისტემის. კი, მაგრამ ოთარ, მაგათი. და მერე უნდა ჩატარდეს არჩევნები, ნორმალური არჩევნები და წავიდეთ. დიდი ბოდიშით რა, ის პროიმის დისკუსიები და ის რო გექნებათ მოსახლეობასთან, კონკრეტიკა უნდა ქონდეს. რა თქმა უნდა. ეს იქნება, ეს იქნება ჩარჩო მარცხაჯულების რეფორმას აპირებს ეს ეს ხაზი უნდა იყოს აუცილებლად. გააკეთოთ უნდა არის მე მოთხოვნები მაგ ძალიან ბევრი და მე თუ მკითხავ რადიკალური ცვლილებებია საჭირო და ახლა თუკი მოვალებ თავრობას გაწელავს ეს ხედები პროგრამები ასე შემდეგ ესენიც გვექნება უბრალოდ თავარი არის რომ ეხლა თავარი მუხრუჭი რომელიც ქვეყანას არაძლევს ინსულის საშუალებას არის ივანიშვილი რომელმაც მართლაც პოლიტიკასაც რაღაც დაუკარგა აზრი აი ამ პროფანებით ყველგან თავრობიდან დაწყებული პარლამენტით გაგრძელებული სასამართლოდ დამთავრებული ყველა კარიკატურების კარიკატურები ყავს უკვე მართლა და ეს არ შეიძლება დიდხანს გაგრძელება ამას უნდა დაუსვათ წერტილი და მერე გადავიდეთ იმ ნაბიჯებზე რომელიც ქვეყანას ამ ძიმე მდგომარეობიდან გამოიყვანს და სხვათა შორის ეს დისკუსიები მე დარწმუნებული ვარ რომ აი ეს სტუდიაც ბევრ გადაცემას ეს ფაქტიურად ოღონდ დაიწყეთ რამე და მიუძღვით კი არა მართლა ბოლო წიმამდე ა გამოყვებით რა ვიცი შე დაპირებები ბევრი ყოფილა ამ საქართველოსში და იმ
თითქმის არაფერი არ სრულდება და მართა აი ღირსი უნდა ვიყოთ რომ აი ამ სივრცეს ჩვენ ფლობთ რა. ჩვენ ცოტა სხვანაირი ხალხი ვარ და აი ეს იმპულსობი თუ რავი ზერელეობის ბრალი არის ეს დაბალ დონეზე ვარ. ეკონომიკა აი სხვადასხვა ჩემი სუბიექტური აზრია 2012 წლის დონეზე არის ჩვენ და შემოსავლები. ნუ პირდაპირ ნახოთ ხო ინფლაცია აისახება ყველაფერი ხო ანუ ინფლაცია რომელიც ჭამს ყველაფერს. გარდა იმისა რომ გაუფასურდა მაშინდელი 8 მილიარდი იყო ეს ხო აი და დოლარებში არის 4 მილიარდი 700 მილიონი. ეხლაც იგივე ვარ. ანუ ქვეყანა გაჩერდა. გაჩერდულები ვართ ახლა როგორც აი ეკონომისტების და დაეკითხეთ არავით არის პროგრესი არა და კატა დანაშაულია. მარტივი კლავწარმოებას კი არ მოგვიშლენია. და თან თქვენ ძალიან კარგად გახსოვთ და ჩვენ მაყურებელს დაპირებები რომ ეს მოვიდა. გაჩერება კი არა, უნდა გავხსოვოთ 4 წელიწადში უნდა გადაგვწეული და არ ვიცი. ეს მეოთხე ზე ეს ამის მართლაც არ კი ამისი კი არ გჯეროდა. ზე რალამაზად გვატყობდა. როგორ გვატყობდა მაგრამ აფერისტობის რაღაც ის დადო. მაგრამ 2018 წლის არჩევნები გაიხსენ. პირველი ორი ტურებს შორის მიმართვა რო ჩაწერა. აბა. რო აი 1 წელიწადში ამოუკაჩავდა. ეხა ცოტა ხანის მაცალეთ. კიდე უკან წავიდა. ის გაჩერეს იმის შემდეგ. იმის შემდეგ კიდე უკან და იმენს გავრილობი მოხდა და იმის მერე აი და ყველა ის შეურაცხყოფა რაც შეიძლება მიეყენებინა ანაკრია მის მერე გააჩერა ანუ ყველა ეს უბედურება მერე კიდე და მე თან ბოლოს ესე თავხედურად მე არ ვიცი ეს რას დავაბრალო არაადეკვატური თქვენ სიტყვა ძალიან სწორად თქვით არაადეკვატურობაა როცა მოსახლეობას ეუბნები რომ იცი რა შემდეგ უცხენწადი არაფერი არ იქნება წადის სხვაგან ამას ესო ვიღაცამ თქვას და შე რომ მართველი იყო მომენტალურად დასამონებლო გაუშვა რომ ეს არის და ვერც ხდება არ ვიცი არც ადეკვატურობა აი ამ მოსამართლეების დანიშნა რა არის ან ანიმე რა ქვია შოთაძის უკან მობრუნება რა არის ან ეს ნაბიჯები რომელსაც დგამს ადეკვატურობას ნახოს არ არის და როგორც ჩანს ბოლოსკენ ეს ბოლოჟამის ავტორიტარები ყველა რაღაცა ილუზიებში იწყებს ცხოვრებას მაგრამ საბოლოო ჯამში მას რა მინს გამოაფხიზლებს არის ქართველი ხალხი არჩევნების შედეგები იქნება. ნახოთ, ნახოთ, მე დარწმუნებული ვარ, თუკი თბილისში 10%-ია მხოლოდ მათი მხარდაჭერა, დარწმუნებული ვარ, თელ საქართველოში ეს დაფიქსირდება და მე უკვე ვთვლი რომ აი თავი გამოწევა ჩვენს იქნება, აი მე ესე ვთქვათ, ბუქსაობა ისევ არ დავიწყო და მე მაქსიმალურად მინდა რომ მობილიზებულები ვიყოთ რა. შეგვიძლია ესე ნახტომისებური განვითარება და გავაკეთოთ შანსი კარგი. კი ჩვენ სხვადასხვაშორის აი მაშინ ყველაფერი ანუ პლუსების და მინუსების გათვალისწინებით ქვეყანა წინ წავიდა. და ქვეყანა წირო წავიდა, რაღაცები თურმე შეგვიძლებია, ვიღაცები იძახოდნენ, რომ ქართველებს არ შეუძლიათ კორუფციის გარეშე ცხოვრება, რომ ქართველები ვერ შექმნიან თანამედროვე სახელმწიფოს. დღეს თურმე აღმოჩნდა, რომ თურმე საბაჟოს გაკეთებას შეგვიძლებია, თურმე იუსტიციის სახლის გაკეთებას შეგვიძლებია, პატრულის გაკეთებას შეგვიძლია. ესე იგი, რაღაცა შეგვილია. აი, რაც ვერ შევძელით, ისინი გვაქვს ეხა გამოსასწორებელი და ამოსახაჭი. ძალიან ბევრია, ყველაფერი. ეს მაპატია რა, ეს ოთარ რა და ეს ფუნდამენტალურად ყველაფერია შესაძლებელი. განათლების სისტემა, ჯანდაცვის, ყველაფერი არის შესაძლებელი. ახალი საქართველო ასაშენებელი და მახარებს მე გულწრფელი ვარ მართა გეუბნებით და დღეს ვფიქრობდი ამ 25 თებერვალზე მეთქი გაგვეკეთე და არავის არ უნდა შენი ისტორიაო და თქვა დღეს კარგი ზნეობრი მაგალითი მიეცით აი 40000 ახალგაზრდა რო გამოვიდა იმ ღამეს იმათვის გააკეთეთ ეს და მე მესია მონა გულწრფელი ვარ ამ ჩემს იმაში რა ქვია განცდაში და უნდა ვიცოდეთ ჩვენ მართა გიგანტები ყავდა ხალხო აი გულწრფელად გეუბნებით ფანტასტიკური თაობა ყავდა 900-იანი წლებისა და თქვენ გაახსენეთ დღეს ეს თაობა ხალხსა და მადლობა ამისათვის. მადლობა თქვენ. პირიქით თქვენ მადლობა. ოთარ კახიძე გახდა ჩვენი სტუმარი მისი რა ქვია ევროპული საქართველოს თვალსაჩინო წარმომადგენელი და დამიჯერე დღეს ევროპულმა საქართველომ დროს გაუსრო და გაგვახსენა საიდან მოვდივარ და მახარებს ეს. დიდი მადლობა რომ გისმენდით. მადლობა თქვენ ოთარი ბატონო და 10 ნახევარზე ბარიერში არ ვიცი ალბათ ყველა თემას მე მოიხილავს. მე რავი მეტრეველი. გემშვიდობებით, ხვალამდე კარგად ბრძანდებოდეთ.